მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენ შეხვედრებს ეგზისტენციალიზმის შესახებ. დღეს არის ჩვენი მეხუთე შეხვედრა და დღეს ვისაუბრებთ ძმებ კარამაზოვებზე. დღეს არის ერთგვარად და შემდეგი ლექციაც იქნება ერთგვარად ლექცია ინტერლუდიები, როდესაც ვისაუბრებთ ეგზისტენციალიზმზე ლიტერატურაში. დოსტოევსკი არის ალბათ ის, ვინც მეწეად განსაზღვრა ეგზისტენციალური ფილოსოფიის მიმართულება. და ხშირად როდესაც ახლა ეს კლასიკურ დალაგებაში ხო დოსტოევსკი აუცილებლად მიჩნეულია ეგზისტენციალიზმის ერთ-ერთ მოაზროვნედ, ხო? იმიტომ რომ ბევრ მწერალს არ ხვდება ხოლმე წილად, რომ რაღაც ვთქვათ ფილოსოფიის ასე ვთქვათ კოჰორტაში თუ შეიძლება ესე ვთქვათ მოიაზრებოდეს, ხო და დოსტოევსკის ეს ხვდა წილად და ეს ხვდა წილად, იმიტომ რომ მისი ცხოვრება და მისი შემოქმედება ცხადია ამას იმსახურებს. ნიჩე, რომელზეც ჩვენ წინა 3 ლექციის განმავლობაში ვსაუბრობდით და რომელიც ძალიან ასე ვთქვათ გესლიანი ენის პატრონი არის, იქნება ეს პლატონთან თუ სხვა ავტორიტეტებთან, აი რას ამბობს დოსტოევსკის შესახებ. დოსტოევსკი ერთადერთი ფსიქოლოგი, ვისგანაც შევძელი რამე მესწავლა. ის ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მშვენიერი შემთხვევაა. ის უფრო მეტია, ვიდრე სტენდალის აღმოჩენა. და თავის მეგობართან წერილში რამდენიმე კვირის წინ აღმოვაჩინე მწერალი, რომელიც ყველაზე მეტად მომწონს. რუსი, დოსტოევსკი, ფრანგულ თარგმანში. ის არის ფსიქოლოგი, რომელიც თითქმის ზებუნებრივი სიღრმით იხედება სულში. ნიჩეს ეს ფრაზა მეტადრე მისგან არის დასაფასებელი, იმიტომ რომ ნიჩეს ფილოსოფია მართლა ამ სიღრმის და თქვათ ამ ეგზისტენციალური მიმართებების რაღაც აი მთელ ანსამბლს მოიცავს და როდესაც ნიჩე შენზე ამბობს, რომ ასე ვთქვათ ეს არის ჩემი ერთადერთი ანუ ის ფსიქოლოგიის დარგში ვინც რამე მასწავლა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გავიხსენოთ, ხო, რომ ნიჩე საკუთარ თავს მიიჩნევს ასე ვთქვათ ფსიქოლოგ ფილოსოფოსად, ფსიქოლოგის სიმპტომატოლოგად, ანუ ის ამბობს, რომ მისი ანუ ნებისმიერი ფილოსოფია არის ერთგვარი სიმპტომატოლოგია, ერთგვარი ანუ ფსიქიკის ამოძახილი, ხო, ანუ ის ერთგვარად აი ფსიქიკის ინსტინქტურ შინაგანობასთან აკავშირებს ფილოსოფიას და სწორედ აი მისი ეს ნათქვამი დოსტოევსკის შესახებ არის ერთგვარი ნიშანსვეტი, რომლის გარეშე ცხადია დოსტოევსკის მიეგებოდა მისაგებელი ის დიდი აღიარება, რაც ჰპოვა მისი ცოცხლეში სხვათა შორის მისი ცხოვრების დასკვნით პერიოდში, თუმცა მანამდე მისი ცხოვრება იყო ძალიან რთული. და ეს ჩვენ ერთ-ერთ წინა შეხვედრაზე ვთქვით, რომ აი რატომ არის რომ აი ვთქვათ ესეთ რაღაც გარიყულებს, რუსები თქვენ izgoebs, ხო, რაღაცნაირ ტიპებს, რომლებიც აი თითქოს ამ რაღაც ჩვეულებრიობას, ან დავარცხნილობას თუ რაღაც აი ამ ასეთ გასაგებ ნორმალურობას გადაუხვენ. ამათ რატომ უნდა დავუგდოთ ყური? ხლა ვიცით, რომ დოსტოევსკის მათ შორის როგორც ნიჩეს, როგორც კიდე ბევრი ეგზისტენციალის რაღაცა დიდი პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობის, ამას ეპილეფსიის შეტევა, როგორც ნიჩეს, მე ჰაიდეგერსაც ჰქონდა თავისი წუხილები ამ მიმართულებით. ანუ ესეთი ადამიანები საერთოდ მწერლობას ჭირდება დიდი სატანჯველი, ხო? არ არსებობს დიდი მწერლობა დიდი სატანჯველის გარეშე და ეს ერთგვარად ზოგიერთ ადამიანს ხვდება ასე ვთქვათ, წილად რომ კონდეს ამ ცხოვრებაში დიდი სატანჯველი გამოსცადოს და ეს არის ერთგვარი დიდი მასალა სუბლიმაციისთვის, ხო, როდესაც შენ შემდეგ აი ამ ტანჯვას რაღაც ესთეტიურად გარდასახავ და გარდასახავ შემოქმედებითად და გადმოსცემ ამ ყველაფერს შენს ნაწარმოებებში. ანუ ტანჯვის ხარისხი ხშირად არის აუცილებელიც ალბათ პირობა ერთგვარად აი მაღალ სუბლიმაციური აქტებისთვის, ხო? და დოსტოევსკის ესეთი არმოკლებია. დოსტოევსკი დაიბადა მე-19 საუკუნის დასაწყისში 1821 წელს. ეს იყო რუსეთი, როდესაც მოდერნიზაციის ასე ვთქვათ მარცვლები ღვივდებოდა და როდესაც ასე ვთქვათ თვითმკვლელურ ძერჟავულ რუსეთს ასე ვთქვათ ამ დიდ შენობაში ბზარები თანდათან ჩდებოდა და მე ჩვენ ვიცით რომ მე ამ ბზარებმა ასე ვთქვათ ნახეთქი გაიკეთა და ასე ვთქვათ ეს იყო უკვე დიდი ასე ვთქვათ სოციალისტური რევოლუცია, რომელიც შემდეგ მოხდა, ხო? აი ამ პერიოდში ცხოვრობს დოსტოევსკი
და ეს არის ის გარდატეხების ეპოქა, რომელიც მის ფსიქიკაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. გარდა ამისა არის შემთხვევა ის, რომ მისი მამა ადრეულ ასაკში, როგორც არის ცნობილი, გლეხებმა, როცა დოსტოევსკი 18 წლის იყო, მოკლეს, მალე ასევე 16 წლის ასაკში თუ ზუსტად მახსოვს, გარდაეცვალა 1827 წელს დედა, უბრალოდ მანამდე გარდაეცვალა დედა და ანუ მისთვის რაღაცნაირად ეს თან მამამისი იყო ექიმი და რაღაც მისთვის ეს სიკვდილი, ტანჯვა, ეს ყველაფერი იყო ძალიან ახლო, ხო? შემდეგ ის შედის პეტროშეველებთან, პეტროშევსკის წრესთან, ეს იყო წრე, რომელიც ერთგვარ განიხილავდნენ, ასე ვთქვათ, უტოპისტური სოციალიზმის იდეებს, ფურიეს და სენ-სიმონის იდეებს და ეს მათი საქმიანობა მეფე ნიკოლაი პირველმა ასე ვთქვათ აგრძალა, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ოღონდ ეს გააკეთა ძალიან ცინიკურად, ესე იგი მოედანზე, ასე ვთქვათ, პეტერბურგის ერთ-ერთ მოედანზე დოსტოევსკიც, მათ შორის და ეს პეტროშეველებიც ელოდნენ სასჯელს, მათ სასიკვდილო სასჯელი გამოუტანეს და მოხდა ისე, რომ თითქოს და როდესაც უკვე დასჯა უნდა მომხდარიყო, სიკვდილის დასჯის აქტი უნდა შესრულებულიყო, ამ დროს გამოცხადდა, რომ ეს შეიძლებოდა კატორღით, ანუ გადასახლებით, სადაც ასახლებდნენ ხოლმე რუსი თვითმყოფელი მმართველები და ამან გამოიწვია და ეს იყო ნიკოლაი მეორის მხრიდან ერთგვარი ცინიკური ჟესტი. მას უნდა ამით ეჩვენებინა თავისი, მას ჰქონდა დეკაბრისტების აჯანყების გამოცდილება და მას უნდა ეჩვენებინა ძალაუფლების მდგენელი, რომ აი მე არ გსჯით, მაგრამ გიშვებთ სიკვდილზე უარესში, რაც იქნება დოსტოევსკისთვის 4 წლიანი და კიდევ ცოტა მეთხნიანი კატორღა, სადაც ის ცხოვრების უმძიმეს გამოცდილებას შეიძენს, რაც აი ეს სუბლიმაციის დიდი მასალა იქნება მისთვის, იქ შეხვდება ის უამრავ ადამიანს, ყაჩაღებს, რეციდივისტებს, ერთი სიტყვით დოსტოევსკის შემოქმედებაში, ასე ვთქვათ, დოსტოევსკის რეალიზმი გულისხმობს იმას, რომ ის ასე ვთქვათ, აი გარიყულებს, აი ამ რაღაცაზით სოციუმის კიდეზე მყოფ ადამიანებს ძალიან მაღალ შინაარსობრივად აღწერს. თან აღწერს ისე, რომ აქ ჩვენ ხვდებით აი ამ ეგზისტენციალურ სიღრმეებს და რაც მნიშვნელოვანია, დოსტოევსკი იყო თავისი ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე ნაკითხი ადამიანი, მას ჰქონდა უდიდესი ბიბლიოთეკა, ის ეცნობოდა ბალზაკს და ბალზაკის გავლენა რეალიზმის, ასე ვთქვათ, მამამთავარის და რეალურად თანამედროვე ლიტერატურის ალბათ შემოქმედის, როდესაც რომელმაც ეს ლიტერატურა რაღაცნაირად შეიყვანა ფართო საზოგადოებაში, მისი გავლენა დიდია, დოსტოევსკის ჰქონდა დიდი ბიბლიოთეკა და ის იყო ერთ-ერთი ყველაზე ნაკითხი მწერალი და ეს ჩანს კიდეც მის დიდ ნაწარმოებებში. მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ დოსტოევსკი არის მწერალი, რომელიც არის ეგზისტენციალისტი მწერალი და რატომ? ჩვენ თქვით, რომ ეგზისტენციალიზმი, აი ნიჩე მაგალითად ამბობდა, რომ ჩვენში ცხოვრობს ბევრი ადამიანი, ჩვენ ადამიანი არის პოლიფონია, ხო? ანუ ადამიანი, რო იტყვი, აი ამან ეს როგორ გააკეთა, ხო? შეიძლება თქვა, რომ ნუ თუ ეს ადამიანი, ეს რა ვიცი, თანმიმდევრული ადამიანი, ეს ამ სისულელეს როგორ შეიძლება აკეთებდეს. ნიჩე გვეუბნება, გვახსოვს, რომ ადამიანი ეს არის რაღაც ამ მრავალი ადამიანის რაღაცნაირი პოლიფონიზაციის, ჰარმონიზაციის მცდელობა და ეს მცდელობა ხშირად არ არის წარმატებული და ის თანამედროვეობას ამაში ამხელს, რომ ეს ხშირად წარუმატებელი ხდება, რომ ეს ერთგვარად არის წარუმატებლობა მოსდევს ამას, იმიტომ თანამედროვე ადამიანი არის დაქსაქსული, ფრაგმენტირებული და ამ აზრით დოსტოევსკის შემოქმედებაც არის აი ამ ეგზისტენციური პოლიფონიურობის
პოლიფონიურობის მახასიათებელი დიდი რუსი ფილოსოფოსი ბახტინი ამაზე საუბრობს, რომ მისი რომანი გამოირჩევა ამ პოლიფონიურობით, სადაც ანუ არ არის რომ აი ავტორი დომინირებს თქვათ მის ქვეშემრდომ ასე რომ თქვათ პერსონაჟებზე. არა, ყველას ეძლევა თავის სიტყვა და ეს ნიჩესეული პერსპექტივისგან, სადაც ჩვენ თქვით ხო რომ ყველას აქვს თავის პერსპექტივა, მარტივია პარალელის გავლება, ანუ ყველა პერსონაჟს ეთქმის თავის სათქმელი. ყველთან ეს შეიძლება ვთქვათ რომ ყველა სხვაგან არ ეთქმის, რა თქმა უნდა სხვაგანაც ეთქმის, მაგრამ აქ არის გამოკვეთილი ასე ვთქვათ იდეოლოგიური, სოფხედობრივი ხაზი. აქ არის ეს არის დიალექტიკა, ერთგვარად დაპირისპირება და ეს ყველაზე კარგად ჩანს სწორედ აი ამ დიდმის დასკვნით რომანში ძმები კარამაზოვები და ეს არის ალბათ აი ცხოვრებისეული მთელი რიგი ასე ვთქვათ სირთულეებისა, რაც ადამიანს ახასიათებს, რამდენიმე დიდი პასაჟია. დოსტოევსკი იყო ასევე ასე ვთქვათ დოსტოევსკის უყვარდა ზოგადად ესეთი ამონარიდების, მკვლელობის შესახებ ამონარიდების კითხვა გაზეთებში და დოსტოევსკი ერთგვარი საგამოძიებო ჟანრის რუსულ ლიტერატურაში ფუძემდებელია. ამ კარამაზოვებში ხვდებით აი მამის მკვლელობის აქტის, რომელზეც ვისაუბრებთ კიდევ, ესე თუ რამდენიმე თუ ვარსწრები 200 გვერდიან პასაჟს, სადაც არის საუბარი აი ამ ძალიან ასე დეტექტიური ჩანართია, რაც ეგრეთ წოდებულ სასპენს, ანუ კითხვის მიმზიდველობას და კითხვის ასე ვთქვათ დაძაბულობას ძალიან ზრდის, ხო? ანუ მრავალპლასტიანი რომანია, აქ ხვდებით როგორც აი ესეთი თავისუფლებისა და აუცილებლობის საკითხს, მამის მკვლელობის საკითხს. აქ ხვდებით ისეთ რაღაცებს, როგორიც არის ბავშვის დაკარგვის ბავშვის შვილის დაკარგვის ტკივილს, ხო? იმიტომ რომ თვითონ დოსტოევსკის პატარა შვილი ასე ვთქვათ გარდაიცვალა, ვიცით, მე-19 საუკუნეა, მაშინ არ იყო ეს კეთილდღეობები, როდესაც შეიძლებოდა ვთქვათ რაღაც მარტივი ოპერირებით ჩვენ გადაგერჩინა ადამიანი და მისთვის ეს არის დიდი ტკივილი, მამის სიკვდილი, შვილის დაკარგვა და ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ანუ მაგალითად აი შვილის სიკვდილზე, ანუ ადამიანი, როდესაც ხდება მშობელი, მისი მოწყვლადობის ხარისხი იზრდება. იმაზით, რომ ის რაღაცნაირად თავის მსგავს ქმნის, მაგრამ სხეულებრივად ის სხვა არის, მაგრამ ფსიქოემოციურად რაღაც სხვა განფენილობაა, ხო, ის შვილი, როგორც იგივე სხვა არის ფიზიკურად, მაგრამ ფსიქოემოციური რიბმა ყოველთვის თან დაყვება და ამ აზრით მით უმეტეს შვილის დაკარგვა არის დოსტოევსკის უდიდესი სატანჯველი და ის ამას ძალიან კარგად ასუბლიმირებს უკვე ამ ჩვენს ძმებ კარამაზოვებში. ერთგვარად დოსტოევსკის ეს რომანი გვაძლევს აი ამ სამ გარკვეულ სპოილერები შეიძლება იყოს ჩვენს რომანში, ჩვენს საუბარში, მაგრამ იმაზით რომ რაღაცეები ალბათ უნდა კონდეს ეს წაკითხული, თუმცა ბოლომდე ვეცდები რომ არ იყოს. ნუ მოკლედ აქ არის სამი ძმის ისტორია, ეს არის დიმიტრი კარამაზოვი, მიწია კარამაზოვი და რომელიც არის ერთგვარად აი ამ რაღაცნაირი ყოფილი ოფიცერი, თქვათ რაღაც ესეთი რუსი ბრგე ოფიცერის ტიპი, აყოლილი თავის თქვათ ამ სქესობრივ თუ ფიზიკურ ძახილებს, რომელიც დავობს ქონების გამო თავის მამასთან, რომელიც ეს мама არის პერსონაჟი, რომელიც არის ყველანაირად რაღაცნაირად ცუდ პერსონაჟად წარმოჩენილი, როგორც ადამიანი, რომელიც თქვა ფინანსურ დავებშია შვილთან, რომელიც ასევე ამ საერთო ანუ ერთი ქალბატონის გარშემო არის ორივეს ნებები კონცენტრირებული და ერთი სიტყვით ეს мама არის ერთგვარად სიმბოლო იმისა, რასაც მე ფროიდი თავის ესე იგი ესეში დოსტოევსკი და მამის მკვლელობა ძალიან კარგად გაშლის და ფროიდი გვეტყვის, რომ რეალურად დოსტოევსკის
დოსტოევსკის ეს ნაწარმოები არის ერთგვარად სუბლიმაცია, ანუ დოსტოევსკის სეული სურვილი, რომ მას მამა მოეკლა, ხო? ეს ფსიქოანალიზიდან არის, რომ ფროიდი ამბობს, რომ ესე იგი ის ამბობს, რომ ეს ეპილეფსიური შეტევები, მისი ეპილეფსია, ანუ დოსტოევსკის ეპილეფსია არ იყო, ესე ვთქვათ, ორგანული, არამედ იყო რეაქციული, ანუ ერთგვარ ფსიქოემოციური და არა თქვათ თანდაყოლილი, ესე რომ ვთქვათ, ხო? და ეს რეაქცია იყო, რომ იყო ერთგვარი დაბლოკვის რეაქცია იმაზე, რომ თქვათ, მას რეალურად უნდოდა, რომ ის მამა იმ გლეხებს მოეკლათ. და რატომ ხდება შემდეგ ისე, რომ თქვათ, აქაც დაგასპოილერებთ, ის კონკრეტული ანუ ეპილეფსიანი ადამიანი აღმოჩნდება იმ სიუჟეტში, თქვათ, მამის მკვლელი, ხო, გულისხმობ კარამაზოვებს, ხო, ამაში ფროიდი ხედავს დოსტოევსკის ფარულ სურვილს. ეს სამი ძმა და პლუს თქვათ ეს მეოთხე უკანონო შვილი სმერძიაკოვი არის რაღაც აზრით დოსტოევსკის იპოსტაზები. დოსტოევსკის აი ამ შინაგანი სულიერი ანსამბლის ერთეულები. თქვით მიწის შესახებ და შემდეგი ეს არის ივან კარამაზოვი, ეს არის ის დოსტოევსკი, რომელიც აი ამ სწორედ ამ პეტროშეველების წრეში იყო, ეს არის ათეისტი განმაათლებელი, რომელსაც არ სწამს ასე ვთქვათ ეს რაღაც ესეთი მართლმადიდებლობის ტრადიციული იდეალები და რომელიც აი დაეძებს, რომელიც არის მაძიებელი სული, ეს არის რაღაცა ეს დასავლური ფაუსტური კულტურის, რაც აი მაძიებელი სულის, რომელიც აი ამ შინაგან ბრძოლებშია, მაგრამ მაინც არის ეს რაციონალური, თუმცა მასაც როგორც დავინახავთ, ახასიათებს წევები, ახასიათებს განვითარება და საერთოდ დოსტოევსკიზე უნდა ითქვას, რომ აი სწორედ ის, რაც ნიცშეს შემთხვევაში ვთქვით, ქმნადობა, მას აქვს ეს ქმნადობის მომენტი, ანუ ის არ არის, რომ თქვათ, რაღაცა ტიპის სტატიკურ პერსონაჟს გვაძლევს, რომელიც არის პირობითად რაინდი მთელი რომანის განმავლობაში, ანუ ის სულიერი დინამიკა და სულიერი ბრძოლები ძალიან ფართოდ გამოსჭვივის და ჩვენ ვთქვით, რომ ქმნადობა არ არსებობს ბრძოლისა და ამ ძალაუფლებითი იქნება შინაგანი თუ გარეთ მიმართული ორიენტირების გარეშე. ადრე თუ გვიან ყველა ადამიანს უწევს იმის გააზრება, რომ არის მოკვდავი. უწევს გარკვეულ რესურსებისთვის ბრძოლა, ხო? უწევს გარკვეულ სოციალურ ურთიერთობებში შესვლა და ეს ყველაფერი ცხადია ტანჯვის გარკვეულ დონეს გულისხმობს. თუმცა დავსვათ კითხვა, რეალურად დოსტოევსკის ეს ფილოსოფია ფაქტურად არის იმ ლიბერალიზმის და პროგრესიზმის საწინააღმდეგო ფილოსოფია. ანუ პროგრესი, რომ აი ჩვენ შეგვიძლია რაზეც წინაზეც ვისაუბრეთ, სოკრატული ოპტიმიზმი, რაც ნიცშესთან იყო, რომ აი თეორიულად ჩვენ შეგვიძლია სამყარო გადავაკეთოთ ეს დიდი პროექტები, როგორც იყო მარქსიზმი, ლიბერალიზმი და კიდე ნაციონალიზმი, ვიღაცეებისთვის, ზოგი მთელი კაცობრიობისთვის, ზოგი რასისთვის, ზოგი კონკრეტული კლასისთვის ცდილობდა რომ რაღაც აზრით დაიფუძნებინა სამოთხე, ხო? ანუ ეგზისტენციალიზმისთვის მიწაზე სამოთხის დაფუძნება არის პრინციპული ერესი, ასე ვთქვათ, რაღაც ეგზისტენციალური ონტოლოგიური რაღაც სამყაროსეული ერესი, რაღაც ისეთი, რაც ვერ მოხდება. ეს არის ეგზისტენციალიზმის ხედვა და ფაქტობრივად ამაში ქრისტიანობასთან ძალიან ახლოს არის და არაა გასაკვირი, რომ ეგზისტენციალისტების ერთი კლასტერი არის სწორედ ქრისტიანი ეგზისტენციალისტები, იქნება ეს გაბრიელ მარსელი, კათოლიკე ფილოსოფოსი, ბერდიაევი, რუსი მართლმადიდებელი ფილოსოფოსი თუ სხვა. ხო, მაგრამ აი მეორე ჩდება კითხვა, რომ ჩავდგეთ ახლა პროგრესისტი ფილოსოფიის ტყავში. აი იგივე დოსტოევსკის ეს თავიშვილი რომ მოუკვდა, რომ ყოფილიყო თქვათ ეს რაღაც აზრით ეს რაღაც სოციალურ სიკეთეების საჯარო ესე იგი საყოველთაო ჯანდაცვა, რაღაც მედიცინის განვითარება, ხომ არ მოუწევდა მას თქვათ აი ეს ხომ არ დაკარგავდა ის შვილს, აი რო იყოს პოლიტიკურ არათვითმკრობელური რუსეთიც კი, ხო? ან რო იყოს სხვა სოციალური სისტემა.
ხო იქნებოდა ისე რომ მას არ გააცინბირებდნენ, ანუ უკეთესობა ხო არის შესაძლებელი. ანუ ამ შემთხვევაში რაღაც აზრით აი ორ დიდ ფილოსოფიურ ხედვას შორის, ერთის მხრივ პროგრესისტულ ხედვასა და რაღაც ეგზისტენციალისტურ ხედვას შორის, ალბათ მაინც კონსენსუსისკენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონსენსუსიც მნიშვნელოვანია. ერთის მხრივ კი საზოგადოება უნდა იფიქროს და იზრუნოს იმაზე, რომ რაღაც აზრით იყოს კეთილდღეობა, მაგრამ არ უნდა გახდეს, ანუ ეს არ უნდა გახდეს ერთგვარად დამავიწყებელი იმისა, რაღაც მთავარი კითხვებისა, თქვა ჩვენი არსებობის საზრისის შესახებ, იმისა, რომ თქვა როგორ უპასუხოთ ჩვენს მოკვდავ ბუნებას, როგორ შეიძლება როგორი სოციუმი უნდა არსებობდეს და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა ძირეულ კითხვებზე, იმიტომ რომ ამ პროგრესისტულ ფილოსოფიას აქვს ერთი მიდრეკილება, რომ ის რაღაც თითქოს მზა პასუხებს გვაძლევს. ანუ პროგრესისტულ ფილოსოფია უფრო არის იდეოლოგიზაციისკენ მიდრეკილი და იდეოლოგია ვიდრე ფილოსოფია უფრო მეტად მზა პასუხებს იძლევა, ხო? და სხვათა შორის დოსტოევსკის ეს ყველაზე ცნობილი პასაჟი აი ამ დიდი წიგნიდან ძმები კარამაზოვები არის სწორედ აი ამ მზა პასუხების და თავისუფლების და არჩევანის შესახებ. ეს არის იგავი თუ მითი დიდ ინკვიზიტორზე. ეს არის ძალიან ესეთი ძალიან ალბათ ყველაზე ღრმა ესეთ პასაჟი, თუმცა იქ ძალიან ბევრია ასეთი. ანუ მოკლედ რომ გავიხსენოთ, ეს არის როდესაც მოკლედ ეს არის ესპანეთის თქვათ ინკვიზიტორობის ხანა და ამ დროს ჩამოდის ანუ მოდის ქრისტე და ინკვიზიტორი აპატიმრებს მას. და ერთგვარი საუბარი მიმდინარეობს ძირითადად ინკვიზიტორი საუბრობს, რომ ანუ შენ მოიტანე მესიჯი, ანუ შენ მოიტანე ის მესიჯი, რომელსაც კაცობრიობა ვერ წერს, ანუ მაღალი თამასა დაუდგინე. შენ დაუდგინე თავისუფლების თამასა, რომელიც არ შეუძლია, ანუ ადამიანს რაღაც დონეზე ჭირდება მზა პასუხები და ჩვენ ამ მზა პასუხებს უკვე კეთილდღეობის, რაღაც ანუ შენივე სახელი ჩვენ ვაძლევთ ამ ყველაფერს. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ დოსტოევსკი ამ ასე ვთქვათ დიდი ინკვიზიტორს არ წარმოგვიჩენს როგორც რაღაც აი ბოროტ ადამიანს. ანუ მისი განზრახვა არის ტვირთამწეს განზრახვა. მას უნდა რომ ანუ ის ხდება რომ ქრისტეს მესიჯი არის რაღაცნაირად ამაღლებული, მაგრამ იმასაც ხდება რომ ამის ამწეობის ძალა აი ამ რეალობაში ვერ გამოდის, ხო? ანუ ის რომ ანუ ხო ანუ ქრისტიანობას და იმიტომ არსებობს ქრისტიანული ეგზისტენციაზმი მესიჯია, რომ კი ის რაღაც პასუხებს გვეუბნება, მაგრამ მაინც აი შენს თავისუფლებაზე, ხო, შინაგან თავისუფლებას მოაბარებს, რომ შენ უნდა გაცე პასუხი. ანუ ქრისტიანობა ხო არის ლეგალისტური ხედვების საწინააღმდეგო, რაც ნიშნავს, რომ ანუ შენ რასაც არ უნდა აკეთებდე, იმიტომ რომ ის კანონში წერია, ის შენ სულიერ ფილტრში უნდა გაატარო. ხა მე არ ვამბობ, რომ ცუდია რაც წერია. უბრალოდ ქრისტიანობა გეუბნება ამას, რომ შენ რაღაცნაირად შინაგან ფილტრში უნდა გაატარო. მაგრამ ახლა დიდ ინკვიზიტორს მოусმინოთ, ახლა კაი ვთქვათ 10-დან ვთქვათ 3-მა გაატარა ფილტრში და ამ კანონის გონც წვდა. და თქვა რომ აი ვიცი რომ აი ვთქვათ არა კაცკლა არის სწორი ამიტომ და ამიტომ. ვთქვათ არა იმრუშო პირობითად არის სწორი ამიტომ და ამიტომ. ნუ ეს ძველი ახსნეულია, მაგრამ ნუ პირობითად ვამბობ რა. ან ვთქვათ არა იპარო, ან რაღაცა ხო ან ზოგადად ქრისტიანული ხედვა. და რა ვქნა თუ რეალური ცხოვრება მე ისე მიყენებს, ანუ ის რეალობის სიხისტე, ანუ მეუბნება რომ მე პირიქით ამას უნდა უთხრა, კი შენ შინაგან სამყარო, კი შენ უბრალოდ შენ არ უნდა მოკლა, არ უნდა იპარო რაღაცა და ანუ მე ესენი უნდა დაგიდიონ და უნდა გითხრა ეს ესეა. და ახლა მე ან ჩემთვის, იმიტომ რომ შენ როგორც მყიფე არსებას, ხო, ანუ რო გადმოგცე ეს შინაგანობის ასე ვთქვათ, კვერთხი თუ შინაგანობის უფლება, შენ რა ვიცი, რამდენად იზა. ანუ პირობითად ის რომ ახლა კანონში არ ეწეროს, რომ ვთქვათ, მოკლა ცუდია და ამას ასჯელი მოყვება. რამდენად მეტი იქნებოდა, ხო, ახლა რეალურადაც რომ დავფიქრდეთ უკვლევობების რაოდენობა, ხო? ანუ ეს დილემაა, ხო, ანუ მე ახლა რაღაც მე არ ვარ პასუხებით მოცული, რომ აი ესე ან ისეა. უბრალოდ ეს არის დილემა, ხო? ერთის მხრივ შინაგანობა ის რომ ყველაფერი შინაგან სინათლეზე უნდა დაინახოს, ამ გაბედე აზროვნება, კანტის სეული ეს ქრისტიანული
თეზისი, მათ შორის გაბედე აზროვნება, მაგრამ მეორე არის რომ აი თუ ვერ გავბედე რა ვქნა. აი ვერ გავბედე, აი ვერ ვბედავ აზროვნებას და აი რა ვქნა, აი თუ იმ პლატონის გამოქვაბულში ჩtildeები, რაღაც კარგი ჩtildeების ყურების უფლებაც არ მაქვს, ხო? ანუ ეს არის ძალიან რთული პრობლემა ერთი სიტყვით ადამიანის შინაგანობა, თუმცა ცხადია ხა ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ უფრო ჯანმრთელი საზოგადოება არის ის რომელიც იაზრებს თავის ქმედებებს იმას თუ რას აკეთებს და რას არ აკეთებს, იმას თუ რა არის მისი მოქმედების შინაგანი მამოძრავებელი და სწორედ აი კარამაზოვების ისტორიაც არის ეს რომ აი რაღაცნაირად ჩვენ უნდა შევძლოთ და გავიაზროთ რა არის ჩვენი შინაგანი мотиваცია. ნახეთ, ეს თავისუფლება, ხო? აი არჩევანის თავისუფლება ჩვენ თქვით და სულ ამას ჩვენ ლექციებზე ვსაუბრობთ, რომ ეს ეგზისტენციალიზმი არის არჩევანის თავისუფლება, ანუ ადამიანის არჩევანი, ხო? ანუ შენ შეგიძლია გააკეთო ერთი არჩევანი ან მეორე არჩევანი, მაგრამ პასუხისმგებლობა გეკისრება უშუალოდ შენ. და ეხლა ისე ამ პროგრესისტ ლეგალისტების პოზაში რო ჩავდგეთ და აი თქვათ ამ შინაგანისტებს რომ დაუსვათ კითხვა. კარგი მემეკისრება, კარგი თქვათ ვიაზრებ, აი ჩემი შინაგანი ის არის, მაგრამ რა ანუ როდესაც შენ მიმიშვებ ამ ჩემ შინაგან გზაზე, იქ რამე ნიშანსვეტები მხდება რომ სწორ არჩევანს გავაკეთებ, ან საერთოდ იქ არის რამე ისეთი რა სწორია ან არასწორია? ანუ პროგრესისტული ფილოსოფია თუ ლეგალისტური უფრო მზა პასუხებისკენ მიდრეკილი იდეოლოგიზაციისკენ მიდრეკილი ფილოსოფია და ეგზისტენციალიზმი რომელიც რაღაცნაირად გვიხსნის ამ შინაგანი სამყაროს კანონებს თუ შინაგანი სამყაროს და არჩევანისკენ მოგვიწოდებს არის აი მუდმივ დაპირისპირებაში და შეგვიძლია ვთქვათ რომ ვერც ერთი ვერ გადასძალავს იმიტომ რომ ორივეს აქვს თავისი სიმართლე ხო ჩვენ ისევ ეგზისტენციალიზმი გვასწავლის რომ ორივე თავისი სიმართლით ოპერირებს. ნახეთ, აქ არის ცხადია ეგზისტენციალისტი ავტორები და მათ შორის დოსტოევსკის ერთი ჰიპოსტასი ალიოშა მაინც და მამა ზოსიმე იქ ხო თქვა რუსი ესეთი ბერი ხო არსებობს რომ ამბობს რომ რაღაცა ქმედითი სიყვარული უნდა იყოს აი ამ ჩვენს გზაზე, ამ არჩევანის გზაზე ჩვენი თამდევი. ივანის კითხვა რომ აი რა აზრი აქვს სამყაროს სადაც ბავშვები ასე იხოცებიან ხო ანუ ეს როგორ მიესადაგება ჩვენს თქვათ ქრისტიანულ თუ ასე თქვათ მოწყალე ღმერთის იდეას ხო თუმცა ეს ამბობს რომ ყველაფრის ანუ ეს არის რაღაც ჩვენ წინაზე განვიხილეთ ნიჩიანური მაინც აი მაინც ყველაფრის მიუხედავად მაინც ღირს ცხოვრება მაგრამ ეს არის უკვე ქრისტიანული მაინც ანუ ის გეუბნება რომ შენ შინაგანობაში რომ მე რომ გიშვებ თქვათ აი ხო ანუ ქრისტიანობის მთავარი არსი ხო ის არის აი კარამაზოვებშიც ეუბნება ხო ის დიდი ინკვიზიტორი შენ ყველაზე ბრძენი ვიღაც გელაპარაკებოდა ეს ბრძენი იყო ეშმაკი ხო ის გთავაზობდა მიწიერ პოლიტიკურ ძალაუფლებას მაგრამ შენ უარი თქვი და შენ ადამიანი დატოვე გაურკვევლობაში და აი გაურკვევლობა ადამიანს ყველაზე ნაკლებად უყვარს ანუ ადამიანს შეიძლება შიმშილი აიტანოს, შეიძლება აიტანოს წყურვილიც და ასე შემდეგ რაღაცნაირ პერიოდის განმავლობაში, მაგრამ ყველაზე მეტად განუმარტავობას ვერ აიტანს ადამიანი. ადამიანი არის ინტერპრეტატორი ცხოველი, ხო? ანუ ადამიანს ჭირდება სამყაროს ახსნა. და შეგდეთ და რატო ხდება ხო დიდი კრიზისები, როდის იყო იგივე ახლა ეს 19-19 საუკუნის მიჯნა და მეორე მსოფლიო ომის დასასრულებამდე ეს იყო სწორედ ამ კრიზისის შემადგენელი ხო იგივე ეს ღმერთის სიკვდილი როდესაც შენ გულისხმობ თქვა აი ცივილიზაციას ხო აღარა აქვს წმენა ღმერთის აღარა აქვს თქვა და თქვა აი ხათ სახეს უკვე ეძებს უშუალოდ ან მამის ხათ სახეს ეძებს აი კონკრეტულ ფიზიკურ ბელადებში ხო იქნება თქვა ეს კომუნისტების ნაციონალ-სოციალისტების თუ კიდე ბევრი სხვის ანუ ერთი სიტყვით ეს ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ აი ამ მოკლედ კრიზისულ ეპოქებზე. ანუ ერთი სიტყვით ჩვენ გვაქვს ესეთი ვითარება. ესე იგი ანუ პასუხი ამ ერთ ჰიპოსტასისა, ხო? ანუ დოსტოევსკი იყო ძალიან დიდი სიყვარულის მატარებელი ადამიანი, ხო? ის იყო სიყვარულის მოსურნე ადამიანი და მისი ერთ-ერთი პასაჟი, რომელიც მისი ერთ-ერთი ჰიპოსტასის ნათქვამი ამბობს, რომ ადამიანი არის ან ჩვენ ყველა სხვა ადამიანის
ცუდად ყოფნაზე ჩვენ რაღაც აზრით პასუხისგებლობა გვეკისრება. ახლა შეიძლება ესე პირდაპირ რომ მიუდგე და ცოტა გააუდგარულო და რაღაც ესე პოზიტივისტურად და უშუალოდ აღიქვა, აი ხა რა ვიცი ვიღაცა რო თქვა პირობითად ავსტრალიაში ვიღაცა ცუდად არის. მე რანაირად არის, ხო? შეიძლება ეხლა უფრო თქვა რომ აი ხა თქვა ამ კომუნიკაციების შემთხვევაში რომ შენ რაღაც გლობალურ სოფელში ხარ იქ ხმას რო ვერ აწვენ, შენ დღეს უფრო მეტი გაქვს საშუალება რომ თუნდაც რაღაც კონკრეტულ კონფლიქტის ზონაზე რაღაც შენი ხმა მიაწვინო, მაგრამ მაინც ჯერჯერობით ისე ჩანს რომ ეს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ერის სახელმწიფოს შიგნით გაქვს რაღაცნაირი საშუალება რომ უბედურება აცდინო შენს ერს ან რაღაც მცირე აგური დადო ამ საქმეში, მაგრამ აი დოსტოევსკი ამ რაღაც ზოგად ადამიანურობისკენაც მოგვიწოდებს. ანუ ის დოსტოევსკის თავარი ღირსება არის აი ეს პოლიფონიურობა, ეს პოლიფონიური რომანი, სადაც ანუ არ არის ერთი მთავარი სათქმელი, აქ არის ბევრი სათქმელი. და ერთ-ერთი მთავარი სათქმელი არის ეს, რომ ჩვენ რაღაც აზრით უნდა აი ეს ქრისტიანული ნათება, ასე ვთქვათ, იმ ეგზისტენციალური გზისა, სადაც ჩვენ გიწევს არჩევანი, გეუბნება რომ ეს რაღაცა აქტიური სიყვარული, ურთიერთ დახმარება, ვთქვათ, აი ეს ძმობის და მეგობრობის და ესე ვთქვათ მოყვასის ეთიკა რაც არის, ხო? აი ეს წაიმძღვარია, ასე ვთქვათ, აი ამ გზაზე, ეს არის ერთი პასუხი. საინტერესოა რომ ეს რომანი არ დასრულებულა, უბრალოდ იყო ამისი გაგრძელება, დაგეგმილი, სადაც როგორც ცნობილია, ამას უნდა რქმეოდა, თქვათ, დიდი ცოდვილი, ათეისტი, ესეთი რომანები, სადაც ეს ალოშა კარამაზოვი, რომელიც არის სამი ძმიდან ერთ-ერთი მიდის რაღაცნაირად ადგება ეს მართლმადიდებელი, ეს რაღაც ყველაზე ნათელი, რაღაცა ქრისტიანული ეთიკის მატარებელი ხდება რევოლუციონერი და უკვე რაღაცნაირად ამ გზას უხოს. ეს იყო ჩანაფიქრი, რომელიც სამწუხაროდ საბედნიეროდ ფიოდორ მიხაილიძეს არ დასცალდა. ბოლოსკენ რომ წავიდეთ, ერთი-ორი სიტყვა ვთქვათ ფროიდზე, რაც ვახსენე დასაწყისში, ფროიდი ფსიქოანალიტიკურად აანალიზებს ის ამ ძმებ კარამაზოვებს, როგორც თქვით, ის ფიქრობს, რომ დოსტოევსკის ეს ჰიპოსტაზები გაბნეულია და ანუ ეს ძმები, ხო, დიმიტრი, ივანი, ალიოშა და სმერძიაკოვი, ეს უკანონო შვილი ეს ყველა არიან რაღაცნაირად დოსტოევსკის ჰიპოსტაზები, რომლებიც არიან შესული აი მამისკვლელ აქტში. ფროიდი ძალიან საინტერესოდ აღნიშნავს, რომ ესე იგი ძმები კარამაზოვები ჯდება იმ დიდ, ასე ვთქვათ, ლიტერატურაში, სადაც არის მამისკვლელობა, ხო? ჰამლეტი ოიდიპოსის მეფე, თუმცა ამბობს, რომ თუ ოიდიპოსის მეფეში როგორ პირდაპირ ხდება ეს მამის მოკვდინების აქტი და იქ ფსიქოანალიზის მიხედვით, ხო, შვილი და მამა არიან რაღაც კონკურენტები, ასე ვთქვათ, ქალის ირგვლივ, აი აქ ეს კონკურენცია ვლინდება სწორედ იმაში არ ვლინდება პირდაპირ, იმიტომ რომ ეს არის დანაწევრებული დოსტოევსკი, ხო, ეს არის დოსტოევსკის ჰიპოსტაზები. ერთი შვილი არის უშუალო კონკურენციაში, ეს მიწია კარამაზოვი, ანუ უფროსი შვილი არის ამ გრუშენკას გარშემო წინააღმდეგობაში და მამამისთან და სწორედ მას ბრალდება, ხო, მე ეს რო აი შენ მოკალი და ასე შემდეგ და აი აქ ფროიდი ფიქრობს, რომ აი ეს არის დოსტოევსკის ერთი სახე, რომელიც აი სწორედ აი ამ ფსიქოანალიტიკურ მომენტს ატარებს. მეორე ეს არის სწორედ ივანი, რომელიც თქვა აი ამ ცინიკურ დამოკიდებულებაშია მამასთან, ალიოშა, რომელიც ამ შემთხვევაში შეიძლება ფროიდი კონტრასტის მასალა, რომელსაც ნიველირებული აქვს ეს მამასთან ესეთი კონკურენციული მიდრეკილება და სმერძიაკოვი, რომელიც აი როგორც ეპილეპტიკი ახორციელებს კიდეც აი ამ მამისკვლელ აქტს. ანუ ერთი სიტყვით ფროიდი ამაში ხედავს, რომ ფროიდი ამბობს, რომ დოსტოევსკის ესე იგი ეს ეპილეფსიური შეტევები არის სწორედ ანუ ადრეულ ასაკში დაიწყო, როდესაც მამისკვლელობა მოხდა და ის ამბობს, რომ აი ის ანაცვლებს, ანუ ესე ჩანაცვლების მექანიზმი ფსიქოანალიტიკურად ანაცვლებს, ანუ თავის თავს აყენებს მამის ადგილას
და ამ ყველაფრიდან გამომდინარე უკვე მას უჩდება სინდისის ქენჯნა, რომ ანუ სინდისის ქენჯნა გამოწვეულია იქიდან, რომ მას ერთის მხრივ უყვარს მამა, მაგრამ მეორე მხრივ ის არის მას უსურვებს სიკვდილს, ხო? და ეს ყველაფერი ვლინდება შემდეგ მის აი ეპილეფსიურ შეტევებში, რომელიც ფროიდის მიხედვით არ არის თანდაყოლილი, არამედ არის ესე იგი ფსიქოსომატური რეაქცია ამ ყველაფერზე, ხო? ну ახლა ეს ცოტა შეიძლება საკამათო იყოს, თუმცა ახლა ფსიქოანალიზის შესახებ ცალკე შეგვიძლია ვთქვა, თუმცა ის ფაქტი, რომ რაღაც აზრით ეს მამის მკვლელობის ხაზი მართლა არის მნიშვნელოვანი, ახლა ფსიქოანალიტიკურ ვთქვათ ინტერპრეტაციას მიუყვებით თუ არა, ეს ცხადი გახლავთ. ერთი სიტყვით ასეთი ამბავია კარამაზოვებთან მიმართებაში, ეს არის უდიდესი რომანი და ეს დოსტოევსკი და მათ შორის ეს რომანი გვიჩვენებს აი ეგზისტენციალისტური ფილოსოფიის მთელ ამ სპექტრს. ეს არის ქმნადობა, რომ დოსტოევსკის შემთხვევაში პერსონაჟები აქვს მაღალი დინამიურობა, იცვლებიან, მუდმივ დიალექტიკურ დაპირისპირებაში არიან საკუთარ თავთან, გარემოსთან და ეს არის კიდევ ერთი ეგზისტენციალისტური მომენტის გამოვლინება, ეს არის პოლიფონიურობა, მრავალხმიანობა, სადაც არის ყველა პერსპექტივა წარმოჩენილი, არის ათეისტური, არის მართლმადიდებლური, არის თქვათ რუსული, ასე ვთქვათ, რუსული ოფიცრის ხედვა, არის საოჯახო დრამა, არის მამის მკვლელობა, არის ვთქვათ იქ საგამოძიებო პასაჟები. ერთი სიტყვით დოსტოევსკის ეს რომანი, ასე ვთქვათ, არის ამ ეგზისტენციალისტური პოლიფონიის და მრავალპერსპექტიულობის პირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არტეფაქტი. გარდა ამისა, ცხადია ის საკითხები, რომელიც მასშია განხილული, ღმერთის სიკვდილი, ვთქვათ, ეს ქრისტიანობის საკითხი, შვილის გარდაცვალება. ერთი სიტყვით, დოსტოევსკი, რაც თქვით და უნდა დავეთანხმოთ საწყისში ნიცშეს იმ სიტყვებს, ის არის მართლა რაღაცნაირად ძალიან სიღრმისეულად ახერხებს ჩავიდეს ადამიანის სულში და იქიდან ამოიტანოს ის მარგალიტები, რომელიც მერე ჩვენ გვეხმარება, რომ რაღაცნაირად უკეთესები გავხდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.